რამდგომარეობა ახლა ქალაქ აშდოდში? მოგესალმებით, მოგესალმებით ჩვენ მაყურებელს. დიდი მადლობა ჩართვისთვის. მდგომარეობა ძალიან დაიძაბა 9 საათის უკან. დაისმა განგაში ძმა, ხმა ორჯერ გადაება, ეს იმას ნიშნავს, რომ ძალიან ბევრი რაკეტა მოდის და ამასობაში ჩვენ უნდა მოვასწროთ. დამალვა სპეციალური ბომბების ოთახი გვაქვს. Da 40 წამი გვაქვს ამისთვის, რომ ეს ყველაფერი გავაკეთოთ. Ну, რა შეიძლება, ვერ ვიტყვი, რომ კარგი მდგომარეობა, მაგრამ იმედი გვაქვს და ისრაელი ძლიერი ქვეყანა და ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რომ დაიცვას თავის მოქალაქეები და ამ იმედით ვარ, მაგრამ მდგომარეობა დაძაბულია ძალიან. Რა შეეხება ამ განგაშის სისტემას, როგორ ხდება? თავიდან როგორ მოგაწოდეს ინფორმაცია და სპეციალური ინსტრუქციები ამისთვის და როგორ ხდება თქვა თავშესაფრებში შესვლა? Gangaşız gamış kadar bir şey mi çıkıyor iş? Röza çayı tepe gangaşız zari sadece 40 cami gua kamıştuysa o çiğen muvaktiyot muvaktiyot imat gilam de sadece არის ძველი სახლები, რომელიც ეს ყველაფერი არ აქვს, არის ეზოში, ბუნკერებში. Ну, მაგათთვის ძალიან ძნელია მოგეხსენება, ბევრს ბავშვები ყავს და სამი დღეა იქათენებენ, მაგრამ ჩვენ საბედნიეროდ გვაქვს ეს ოთახი და ფაქტიურად იქ ცხოვრობთ რა, რო იტყვიან შვილებს იქ ამბავს ყოველ წამს და აი ასეთ მდგომარეობაში ვართ. ეხლა მე გესაუბრებით ჩემ გარეთ გვარ და სუათავარ თუ გავიგოთ, სუ ბაგამუგის. დიახ. Su bagabugi izmiş, nu rakatsa gavigot, satchamo varda, rakhma ixlis da ai eseti gatamatiashi var sul, imdor ro Es adgili, sadat tken akhlat gakhart, akhlos aris im tavshesapartan, romelits tken sakhshi itvleba rakatsa zagdego tavshesapartshi. Es sadrats bolo otakhi aris, zalyan akhlo mak, kibaton es. Shegidli, me shemidla gachvelot etra da. Gadagavigot et qolaperi, nu ra protsess gavdivart khome, ai am dros rotsa chairtuba. Ne şemilde gaçıyorsunuz? Ekle da da. Ekle şeyimi bak, aynı tip. O ben tam şeyimi bak, çay yapıyoruz. Sirena, magram, tu çay yapıyor bak. Ama sen şimdi magram, nakut. Es var, işte şu tarafı spesyal olarak gerçekten bu bir. Akşam sahneler, o bol bir gerçekten işte bir tavşı safari. Esen spesyal bir kahveli. İkiniz kahveli, bu böyle çağ uçuyla bir tutma dayıyoruz kuruz. ეს ოთახი არის, რომელიც სპეციალური მასალით არის აშენებული, ძლიერი მასალით არის გაკეთებული, არის სპეციალური საჰაეროები, არის სპეციალური მეგაჩვენე თეკლა. მე მოხსნილი თეკლა ახეთანა, შუშები, ფანჯრები, იმიტომ რომ მეთმა დაიმაროს, თუ რაღაცა მოხდა, სამფრთხეს ვარ შეგექმნას და ნამსხვრევები არ მოხვდეს, დავდივი მეტაცური. ეს არის სპეციალური დალუქული მაქე, ახლა მე ადამიანია, რაც ეს ვითარება, საომარი ვითარება, მაგრამ ეხლა თქვენი ტელეფონზე გავხსნიანა და გაჩვენეთ, თუ როგორ იკეთება და რა არის შუბრა გახსნა. ლამაზ ეხლა ბავშვი ვერ მოახერხებს, იმიტომ ძალიან ზიმი არის ეს. აი მე შეიძლება გაჩვენოთ, აი ეს აი ეს კედელი ძალიან განიერი კედელია, სპეციალურად არის გაკეთებული. ასეთი ოთახები ყველა სახლის ყველა ბინაშია ისრაელში? არა, მოგეხსენება, ეს ახალი აშენებული პროექტის ბინებია და ახალ ბინებს დღესდღეობით ყველას მოყვება ესეთი ოთახი, ეს უკვე აუცილებელი ისრაელში. Და არის ძველი ბინები, რომლებსაც არ აქვს ეს ოთახი და აქვს საერთო ბუნკერი ესოში. Და არის მეორე ვარიანტი, რომელსაც თუ ადამიანი ვერ მოასწრებს, მაგალითად ბავშვი დარის და ვერ შეიძლება განგაში ზარი, ერთადერთი არი გამოსავალია გავიდეს სადარბაზოში და კიბეების ქვეშ დადგეს ადამიანი. მეტი გამოსავალი არ არის ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ დროში ვერ ჩაედებს და ჯობია რომ დროში ჩაედო და რაღაცას უეფა.
Dedi madlaba, Badri eseti amut zorave informasyon istiyor. Bir olgşe gizurev tüm şuydu. Baz madlaba. Bizim,